Salam, Irakli. Გამარჯობა. გამარჯობა. აბა. Რა შეგიძლია გვითხრა? გამოვლენა მოხდა გუშინ. შერეულ საბრძოლო ხელოვნებაში იყო მოკლედ ისტორიული დღე, იმიტომ რომ ერთ-ერთი გამორჩეული მებრძოლი ისრაელ ადესანია, მოკლედ აკავშირებს მტრობა ერთ-ერთ მებრძოლთან, კიკბოქსერ ალექს პერეირასთან და გუშინ ტიტული დაიბრუნა და მათ მტრობას უკან ისეთი ისტორია აქვს, რომ ეს აუცილებლად ღირდა რომ დღეს მოგვეყოლა მაყურებლისთვის, თან მიმოვიხილოთ ადესანიას ფინანსური შემოსავლებიც. ხო და მოდი ზუსტად ამ ტროფით დავიწყოთ და მოგვიყვევი რა ვერ გაიყვეს ორმა სპორტსმენმა. Ну, кикбоксингში გამოდიოდა ორივე სპორტსმენი და გადაიყვეთა მათი გზები შესაბამისად და პირველი ორი ბრძოლა ალექს პერეირამ ბრაზილიელმა ისრაელს მოუგო, მათ შორის მეორე ნოკაუტით და საბოლოოდ ისე მოხდა რომ ადესანიამ შეიცვალა სპორტის სახეობა და შერეულ საბრძოლო ხელოვნებაში გადავიდა და მოკლედ ისე იასპარეზა ყოველას მოუგო გახდა ჩემპიონი და მოკლედ მომავალი დიდების დარბაზის წევრია შეიძლება პირდაპირ თქვას და ამასობაში ალექს პერეირამ კიკბოქსშიც მოიპოვა ტიტულები და ახალი გამოწვევა ჭირდებოდა და გაყვა ადესანიას გზას და სამ ბრძოლაში დანავაითმა რომელმაც იცოდა მათი წინა დაპირისპირებების შესახებ გადაწყვიტა რომ კარგი ეგრეთ წოდებული სტორი ლაინი შეიკრებოდა და სამ ბრძოლაში მისცა სატიტულო ჩხუბი პერეირას ადესანიას წინააღმდეგ და ნოკაუტით დაამარცხა ისრაელი და 3-0 გახადა ანგარიში. ნუ ამაზე გადაირი ადესანია რა თქმა უნდა გაშმაგდა და ფილმი ესეთი სახელწოდებით Unleashed, სადაც ჯეტლი მონაწილეობს, იქ ჯეტლის უკეთია ძაღლის საყელო და საბრძოლო ტურნირებზე როცა გადის იწყვეტს რა, ესეთია ფილმის სცენარი და პრესკონფერენციაზე ზუსტად ამ საყელოთი გამოვიდა ადესანია და მე არ მაინტერესებს ტიტული, უბრალოდ ალექს პერეირას დამარცხება მინდა და რინგზე ავიწყვეტო, ოქტაგონზე ავიწყვეტო, ესეთი განცხადება გააკეთა და გუშინ ისე მოხდა რომ მართლა აიწვიტა და დაანოკაუტა ალექს პერეირა, რითიც დაიბრუნა ტიტული და ძალიან ემოციური იყო მისი შემდგომი შეფასება და ესეთი რაღაც თქვა რომ ცხოვრებაში ერთხელ მაინც უსურებ ადამიანს ისეთი სიხარულის გამოცდას, როგორი ბედნიერიც ახლა მე ვარო და შეგვიძლია ეს მოვისმინოთ. თხოვთ მომისმინოთ, მნიშვნელოვანი რაღაც უნდა ვთქვა. მთელ სამყაროს მოგმართავთ, დამსწრე მყოფ საზოგადოებას და ეკრანს მიღმამს ხდომ ყველა ადამიანს. გისურვებთ, რომ ცხოვრებაში ერთხელ მაინც გამოგეცადოთ ისეთი დიდი ბედნიერება, როგორცაც ახლა მე განვიცდი. ახლა სიხარულის რა მოზღობებასაც მე განვიცდი, იმედია, ერთხელ მაინც იგრძნობ სიცოცხლეში. მაგრამ იცოდეთ, რომ ამ გზნობას ვერასდროს გაიგებთ, თუ რაიმესთვის არ იბრძოლებთ. ადამიანები მიწაზე დაგანარცხებენ, ზედ გადაგივლიან, ათასი ბინძურეს იტყვიან შენზე და თქვენ თუ ამას შეგუებით, ვერასოდეს მიიღებთ ამ შედეგს. მენტალურად გაძლიერდით და თქვენს მიხვალთ აქამდე. მე კი შემიძლია ვთქვა, რომ იღბლიანი ვარ, რადგან ეს შეგრძნება გამოვცადე. კიდევ, კიდევ, კიდევ და კიდევ. ირაკლი, ბრძოლაში გამარჯობა, რა თქმა უნდა, სასიამოვნო მოსასმენია და მაშინ როდესაც გავსი Unleashed სტილის გამარჯობა განსაკუთრებით. მაგრამ მაინც საქმე ის აღამოვარდა, ჯობს გადავიდეთ იმ საკითხზე, რასაც ალბათ ჩვენი მაყურებელი განსაკუთრებით ელოდება. რამდენი გამოიმუშავა ამ ბრძოლით ადესანიამ და ზოგადად მისი კარიერის შემოსავლებით როგორ გამოიყურება? პერეიდას დამარცხებით ადესანიამ 3.200.000 დოლარი გამოიმუშავა, აქედან გარანტირებული თანხა იყო 1.000.000 დოლარი, ხოლო სატელევიზიო შემოსავლებით და გაყიდული ბილეთებით 2.000.000 დოლარამდე მიაღწია შემოსავლებმა, დანარჩენი 200.000 კი სპონსორებისა და ეფექტური გამარჯვების სანაცვლოდ ბონუსის წყალობით მიიღო. აქვე გეტყვით, რომ თვითონ პერეირამაც 1.250.000 დოლარი გამოიმუშავა, 500.000 ნახევარ მილიონი გარანტირებული თანხა, ხოლო 700.000 უკვე ტელეტრანსაქცია და შემოსული თანხები. ხოლო საბრძოლო ხელოვნების კარიერის მანძილზე ადესანიას 11 მილიონ დოლარზე მეტი აქვს გამომუშავებული და გეტყვით იმასაც, რომ პუმას სახე არის, ავსტრალიასა და ოკეანეთს წარმოადგენს ისრაელი, ახალ ზელანდიაშია გაზრდილი და სწორედ ამიტომ და მომავალში პუმა აპირებს, რომ გლობალურად იყოს ადესანია წარმოდგენილი მათ ნაწარმში, რადგან არა მხოლოდ ფეხსაცმელებს, არამედ ზოგადად სპორტულ სამოსებს წარმოადგენს ადესანია. მაგრამ ისიც აღსანიშნავია, რომ ამ პუმას ფეხსაცმელებით და ზოგადად სამოსებით არ აქვს უფლება რომ გამოვიდეს, ან ბრძოლის კვირაში იაროს, რადგან UFC-ს კონტრაქტი აქვს გაფორმებული ვენუმთან და ყველა მებრძოლი ვალდებულია ვენუმის ტანსაცმელებით ჩაიცვას. ამას გარდა გეტყვით იმასაც, რომ ისრაელ ადესანიას betting კომპანია stake.com-თან აქვს გაფორმებული კონტრაქტი და საკუთარი ტანსაცმელები
მომხმარებლების საწარმო კომპანია Engage Flops, აქვს YouTube ჩანელი. მე წარმოთქვა და ჩანელი. კი ბატონო, YouTube ჩანელი აქვს, სადაც მილიონ გამომწერამდე აქვს 900,000 აჭარბებს. შეუძლია სპორტ შეეშვას YouTube-ს. ამ ეტაპზე დებს საკუთარ რეაქციებს სხვა მებრძოლების ჩხუბისადმი, ასევე საკუთარ კემპებს თუ როგორ ვარჯიშობს და როგორც იძახის მინიმუმ $5,000 გამოიმუშავებს უფთამოგებას YouTube-დან და ბოლოს კი მასაც გეტყვით რომ ადესანია ძალიან დიდი მოყვარულია ანიმეების და მანქანების, ანიმეებში ტატუებიც კი აქვს შეიძლება ითქვას და ბოლოს გეტყვით იმას რომ მისი მანქანების კოლექციიდან გამოსარჩევია მაკლარენი 720 SE Spider რომელშიც $315,000 გადაიხადა, $80,000-ად შეფასებული 2019 წლის Range Rover-ი და 2016 წლის Nissan-ის Jeep-იც. ხოლო როგორ შეფასებდი ამ ავტომობილს? შესანიშნავი გემონება ქონია ამ შემთხვევაში მაკლარენზე მაქვს საუბარი, Range Rover-ზე და Nissan-ზე კომენტარს არ გავაკეთებ. წარმატებები მას, მადლობა ირაკლის.